ალილო და ალილო და ჰო. ქრისტეს მახარობელნი ვართ, ქრისტეს შობას მოგილოცავთ. ალილო და აი ალილო და შობა მან შენმან ქრისტე ღმერთო, აღმოუბრწყინვა სოფელსა ნათელი მეცნიერებისა. რამეთუ რომელნი ვარსკვლავს ამსახურებენ, ვარსკვლავისაგან ისწავეს თაყვანისცემა იშენი. მზეო სიმართლისაო, რომელი აღმობრწყინდი მაღლით აღმოსავალთად. უფალო, დიდება შენდა. გალობს წმინდა ეკლესია 7 იანვარს, მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს შობის დღესასწაულზე. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ სადღესასწაულო ლიტურგია ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში აღავლინა. საზეიმო წირვის დაწყებამდე არქიდიაკონმა დემეტრემ საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის საშობაო ეპისტოლე წაიკითხა. საშობაო ეპისტოლე უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის ილია მეორესი. ყოვლად სამღვდელონო მღვდელმთავარნო, ღირსნო მოძღვარნო, დიაკონნო, ბერ-მონაზონნო, ყოველნო საერონო დასნო, მკვიდრნო საქართველოისა და დროებით ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ ცხოვრებო ძვირფასო თანამემამულენო. ნუ გეშინიათ, აჰა მე გახარებ დიდ სიხარულს, რომლითაც იხარებს მთელი ხალხი, რადგან დღეს დავითის ქალაქში დაიბადა თქვენი მაცხოვარი, რომელიც არის ქრისტე უფალი. 2014 დეუწყება ეხლა მსოფლიოს ეს საოცარი ამბავი და ეფინება უფლის უსხეულო ძალთა საგალობელი, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა და ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ანგელოზთა დასი, წყემსები, მოგვები და მათთან ერთად ჩვენც მადლიერებითა და მოკრძალებით კვლავ წარმოვთქვამთ ღმერთთან შერიგების, მშვიდობისა და ბედნიერების მომტან ამ დიდებულ სიტყვებს. რამდენი ხალია ელოდა ამ ზეიმს ადამიანის მოდგმა, რამდენი საუკუნე გაილია იმ ჟამზე ნატვრით, რამდენი წმინდა და ღვთისსათნო ადამიანი ლოცულობდა ამ დღისათვის. ადამიდან მამამთავარ აბრაამამდე 20 თაობამ განლო, აბრაამიდან დავითამდე 14-მა, დავითიდან ბაბილონის ტყვეობამდეც 14-მა, ბაბილონის ტყვეობიდან ვიდრე ქრისტემდე კიდევ 14-მა და მხოლოდ ამ დროის გასვლის შემდეგ ცოდვით დაცემული ევას ნაცვლად აღმობრწყინდა წმინდა ქალწული, ღვთისმშობელი მარიამი, საძლო უფლისა. ბედნიერია საქართველო, რომ ქრისტეს შობის სიხარული პირველი საუკუნიდანვე ეუწყა მოციქულთაგან და ამ დროიდანვე გახდა იგი ღვთისმშობლის წილხვედრი. ეს უდიდესი პასუხისმგებლობაცაა, ამიტომაც სწორი წარმოდგენა უნდა გვქონდეს იმ პროცესებზე, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში და საერთოდ მსოფლიოში მიმდინარეობს, რათა პასუხი გავცეთ მათ და შევინარჩუნოთ წინაპრების თავგანწირვის ფასად დღემდე მოტანილი ჩვენი მეობა. ყველა დროში ქრისტიანობას თავისი გამომწვევები ჰქონდა, მაგრამ თანამედროვე პოსტმოდერნისტული ეპოქა გამორჩეულია მეგაგამოწვევებით. პოსტმოდერნიზმის მთავარი არსი იმაში მდგომარეობს, რომ სინამდვილის ხედვა, რომელიც ამა თუ იმ რელიგიურ მიმდინარეობას ეყრდნობა, არასწორადაა მიჩნეული, რადგან მათი გაგებით ცდება ყველა, ვინც აცხადებს, რომ ჭეშმარიტება იცის. თვით ათეისტებიც ცდებიან, რადგან ამტკიცებენ რაღაცას, მაგალითად უღმერთობას. მართალია მხოლოდ ის, ვინც არავის განსჯის. ასეთი აზროვნებისათვის სწორი და არასწორი აღარ არსებობს. გვაქვს უბრალოდ სისტემა, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი ის კი არ არის, მართალია თუ არა ესა თუ ის პრინციპი, არამედ ის, თუ რამდენად მუშაობს და რამდენად სარგებლიანია იგი დღეს. ამ სისტემაში მიჩნეულია, რომ თვითონ ადამიანია ყველაფრის განმსაზღვრელი და რაც მას მოესურვება, ისაა კარგი. ამიტომაც პიროვნების გამოსწორება კი არ არის საჭირო, არამედ მისი აზროვნების შეცვლაა მისაღწევი. მაგალითად, თუ ვინმეს ჭუჭყიანი სამოსი აცვია და იგი ჩათვლის, რომ მისი ტანსაცმელი სუფთაა და ამას თვითონაც დაიჯერებს, ის მართალი იქნება, მნიშვნელობა არა აქვს, სხვასაც ასე ფიქრობს თუ არა. თუ ვიღაც მიიჩნევს, რომ ნაძვი მარადყვითელი მცენარეა, სხვა კი ამბობს, რომ იგი იასამნისფერია. სწორი იქნება ორივე და მცდარია იმის მტკიცება, თითქოს ნაძვი მხოლოდ მარადმწვანეა. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ დედამიწას, ზოგადად სამყაროს აქვს კანონები და ეს არის რეალობა. თანამედროვე აზროვნება კი გვეუბნება, რომ საერთო მოცემულობა არ არსებობს და რომ ეს ჩვენი მოგონილია, ამდენად შეგვიძლია შენი სურვილისამებრ ნებისმიერი მოვლენა აღიარო, ან არ აღიარო, მიიჩნიო არსებულად ან არარსებულად. ტაბუ უნდა აეხსნას ყველაფერს, უნდა გამდევნო წარსულის ზნეობრივი შეზღუდვები, ყველაფერი კარგია, რაც მე მინდა და მსიამოვნებს. ოღონდ შეფასებისას იგი აუცილებელი წესი უნდა იყოს დაცული, სხვისი, განსაკუთრებით უმცირესობის უფლებები არ უნდა ირღვეოდეს, ეს კანონია. შედეგად კი ვიღებთ, რომ იკარგება ზღვარი კარგსა და ცუდ საქციელს, სიმართლესა და სიცრუეს შორის. სიმართლე არის ის, რასაც მე მივიჩნევ სიმართლედ და მორჩა. შენ შენი სიმართლე გაქვს? დაიცავი შენი სიმართლე, მე ჩემსაც დავიცავ. მე შენს უფლებას არ შევლახავ, შენც ჩემი უფლებები არ შელახო. დაახლოებით ასეთია ის აზროვნება, რომლის დამკვიდრების მცდელობაც არის დღეს. არჩევნის თავისუფლებას და პიროვნებაზე ძალადობრივი ქმედების მიუღებლობას ქრისტიანობაც ქადაგებს. არჩევნის თავისუფლება უფლისაგან ადამიანისთვის ბოძებული ერთ-ერთი უმთავრესი მადლია. მაგრამ ქრისტიანულ მოძღვრებასა და ფსევდო-ლიბერალების მიერ შემოთავაზებული თავისუფლებას შორის ფუნდამენტური სხვაობაა. ფსევდო-ლიბერალური არჩევნის თავისუფლება ასარჩევ მოცემულობათა თანაბარ ღირებულებებს გულისხმობს და ყველაფერს თანაბრად კარგად მიიჩნევს. ქრისტიანობა, ზოგადად რელიგიური აზროვნება კი გვასწავლის, რა არის კარგი და რა მიუღებელი, რა არის ცოდვა და რა მადლი, მაგრამ არჩევის უფლებას პიროვნებას უტოვებს. ქრისტიანული პრინციპია: მე პატივს ვცემ შენი არჩევნის უფლებას, მაგრამ არა შენს ნებისმიერ არჩევანს. ყველაფერი ნებადართულია, მაგრამ ყველაფერი როდია სარგო. ისედაც ხომ ცხადია, არჩევნის თავისუფლება მაშინაა ღირებული, როდესაც მას ერთმანეთისგან განსხვავებულ ფასეულობას შორის აკეთებ. თორემ მე ყველაფერი სულ ერთია, არჩევანსაც აზრი ეკარგება. ყოველივეს თავი და თავი კი არის ის, რომ სეკულარულმა იდეოლოგიამ პიროვნება ღმერთისაგან დამოუკიდებელ არსებად წარმოაჩინა. კვარცხლბეკზე ცოდვით დამძიმებული ადამიანი დააყენა და ყველაფერი მის ინსტინქტებს დაუქვემდებარა, რითაც მდაბალი ვნებითი მიდრეკილებების ლეგიტიმაცია მოინდომა, მორალური და სულიერი ორიენტირები დაუკარგა და ეს ინდივიდუალიზმის საბაბით გაამართლა. ესაა ყველა მიმართულებით გაშლილი ბრძოლა ტრადიციული შეხედულებების არ ზრდისა და ზნეობის წინააღმდეგ. დიდად სამწუხაროა, რომ უმცირესობათა ჯგუფები, რომლებიც ქრისტიანობისათვის მკვეთრად უარყოფითი იდეებით გამოირჩევიან, ჰუმანიზმის აღიარებულ წარმომადგენლად სახელდებიან. მათ აქვთ პრივილეგიები, რეკლამა, მათზე მუშაობს მასმედია, დაცულნი არიან სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, მათი მიზნების განხორციელებისთვის ხდება კანონმდებლობის შეცვლა და სხვა. ხოლო ვინც ეწინააღმდეგება მათ პრინციპებს, განსაკუთრებით ეკლესია, დისკრედიტირების ნიაღვარში ექცევა, საზოგადოებაში კი მთავარი დარტყმის. ობიექტი ოჯახია. ეს პროცესები მეტნაკლებად ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს და სწორედ ამიტომ ვამახვილებთ ამ თემაზე ყურადღებას. კრიზისის მთავარ გამოვლინებას სექსუალურ უმცირესობების ურთიერთობების ქალისა და მამაკაცის ქორწინებასთან გათანაბრებას და ერთსქესიანი წყვილებისათვის ბავშვის შულად აყვანის უფლებას მინიჭების საშუალება წარმოადგენს. ასეთი კანონი ქორწინების მთელ აზრს აუკუღმართებს და ბავშვსაც ფაქტიურად ნივთად აქცევს, რომლის ფლობაც ყველას შეუძლია. საქართველო თავისი განვითარებით, კულტურით ქრისტიანული ევროპის ნაწილია და ამიტომაც მისკენ ლტოლვა ჩვენს ხალხში ნამდვილად არის. მაგრამ არა ამ და ზემოთ აღნიშნული ფუნდამენტური საკითხებთან მიმართებაში. ევროგაერთიანებამ, ევროპარლამენტმა უნდა გაითვალისწინონ ცალკეული ქვეყნების ტრადიცია და აზროვნების წესი და მისცენ მათ საშუალება თავისუფალი არჩევანისა, რათა ადგილობრივმა მოსახლეობამ გულწრფელად მოინდომოს თანამედროვე ევროპულ კულტურასთან დაკავშირება. საქართველოს ეკლესია მიესალმება ევროკავშირის პოზიციას იმის შესახებ, რომ ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება არ წარმოადგენს ევროკავშირის სრულუფლებიან წევრად ჩვენი ქვეყნის გახდომის წინაპირობას. რაც ევროკავშირის სრულუფლებიანი წარმომადგენლის ბატონ ფილიპ დიმიტროვის 2013 წლის დეკემბრის თვის განცხადებაში დაფიქსირდა. ზოგადად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ასეთი პირობები დახმარებას და თანადგომას საჭიროებენ, რათა მათ დაძლიონ ცოდნით მიდრეკილებები და სწორი ცხოვრების გზას დაუბრუნდნენ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ მხარი დავუჭიროთ მათი ცოდნის პროპაგანდას. საერთოდ ოჯახი არის ერის, სახელმწიფო, საზოგადოების მთავარი ქვაკუთხედი. იგი პატარა სახელმწიფოა, ქრისტიანული გაგებით კი მცირე ეკლესია. ქრისტიანობა ქორწინებას ერთ-ერთ საიდუმლოდ მიიჩნევს. ეს არის საიდუმლო არა მხოლოდ ადამიანური, არამედ ღვთიური სიყვარულისაც. ოჯახური ცხოვრება ქრისტიანული ღვაწლია, გზაა სულის ხსნისა, რადგან იგი გულისხმობს არა მარტო ერთად ცხოვრებას, არამედ ერთმანეთისთვის ცხოვრებას. ბიბლია გვასწავლის, რომ ოჯახის უფალი არის ღმერთი, რომელმაც ადამისა და ევას სახით მადლი კაცობრიობა, მთელი კაცობრიობა შექმნა. ამდენად ყველა ადამიანის მამა ამ სიტყვის ყველაზე სრული აბსოლუტური მნიშვნელობით არის თვითშემოქმედი. ჭეშმარიტი ქრისტიანული ოჯახისთვის მარტო სიყვარული და ერთმანეთისკენ სწრაფვა არ არის საკმარისი. ოჯახი მოწოდებულია იქცეს მცირე ეკლესიად, მარადიული სიყვარულის ცოცხალ ხატად, რომელშიც ღვთისმცნებებს იცავენ და თაობიდან თაობას გადასცემენ. შეგახსენებთ მოსე წინასწარმეტყველის ყველაზე მთავარ მიმართვას ხალხისადმი: ისმინე ისრაელო და ეცადე შეასრულო, რომ კარგად იყო და დიდად იმრავლო ქვეყანაში. ისმინე ისრაელო, ერთია უფალი, უფალი ჩვენი ღმერთი. გიყვარდეს უფალი შენი ღმერთი მთელი შენი გულით და სულით, მთელი შენი შეძლებით. გულში გქონდეს ეს სიტყვები, ჩააგონებდე შენ შვილებს და უთხრობდე სახლში ჯდომისას, გზაზე სიარულისას, დაწოლისას და ადგომისას, შეიბი ნიშნად ხელზე და ტვიფრად შუბლზე, წააწერე შენი სახლის წირთხლებს და კარებს. ეს დარიგება ახალ აღთქმაშიც ყველაზე მთავარ მცნებად იქნა განცხადებული იესო ქრისტეს მიერ, რომელსაც დაამატა: გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი თვისი. ოჯახში მეუღლეები ერთმანეთს სურვილით უნდა ემსახურონ, თუმცა იერარქია ყოველთვის უნდა იყოს დაცული. ის რომ მამაკაცი თავია ოჯახისა, არ ნიშნავს მის ბატონობას, არამედ მის მსხვერპლშეწირულ მსახურებას, მის პასუხისმგებლობას ცოლისა და შვილებისადმი. იგია მათი დამცველი, მომპოვებელი არსობის პურისა და ამასთან ღვთისმსახური თავისი სახლისა. მან უნდა გამოითხოვოს უფლისგან წყალობა, სიყვარული და მადლი ოჯახის წევრებისათვის. ქალი პასუხისმგებელია სახლზე, მისი წევრებისათვის ზრუნვაზე, შვილების აღზრდაზე. იგი ღვთის მცნებების გათვალისწინებით უნდა დაემორჩილოს ქმარს, თუნდაც რომ ერთი შეხედვით ამის განხორციელება შეუძლებელი იყოს, რადგან ამით აღსრულდეს უფლის ნებას, თუმცა ეს არ ნიშნავს ცოდვასა და არასწორ მოქმედებაში მორჩილებას. ქრისტიანულ ოჯახში, რა თქმა უნდა, თავს იჩენს არაერთი განსაცდელი, რაც ურთიერთსიყვარულით უნდა დაიძლიოს. და თუ ეს ასე არ ხდება, იქ არც არის ნამდვილი ოჯახი. ქრისტიანული ოჯახი უფლის სავანია, უფლის ბაღია, რომელიც ცოლსაც და ქმარსაც დაედგინათ მუშაკობა ღვთის სადიდებლად. როგორი ამაღლებულია ეს ყველაფერი, როგორი სათუთია და გასაფრთხილებელი. ჩვენი ახალგაზრდები კი სამწუხაროდ მოუმზადებელნი ხვდებიან ამ უდიდეს საიდუმლოს. თანამედროვე მსოფლიოში ოჯახურ ფასეულობებს ენაცვლება მხარეთა მერკანტილური ინტერესები, ეგრეთ წოდებული პარტნიორული ურთიერთობები, რომელსაც თან სდევს გარეშე თანაცხოვრების სხვადასხვა ფორმები. მეცნიერულ-ტექნიკურმა წინსვლამ კი ისეთი მძიმე ეთიკური საკითხები დააყენა დღის წესრიგში, როგორიც მანამდე არც მენოდა კაცობრიობას. ხელოვნური განაყოფიერება, სინჯარაში ჩასახული ბავშვები, სუროგატი დედები, გენების შერწყმა, კლონირება და ასე შემდეგ. ჰუმანისტები მხარს უჭერენ აბორტს, ევთანაზიასა და თვითმკვლელობას. ამასთან მათთვის მეცნიერული პროგრესი აბსოლუტიზირებულია და მიიჩნევენ, რომ მისი გაკეთება შესაძლებელია უნდა გაკეთდეს. ეს ეთიკური სოფიზმია, რადგან ის, რაც ტექნოლოგიურად მიღწევადია, ყველაფერი როდია მორალური და სასარგებლო. მიზანი ამართლებს საშუალებას. ესეც მათი ცხოვრების წესია და ესეც სოფიზმია, რადგან არც ყველა მიზანია კარგი და არც ყველა საშუალებაა მისაღები, თუნდაც კარგი მიზნისათვის. მაგალითად, ფაშისტებს ჰქონდეთ ებრაელების განადგურების სურვილი, განა ეს მიზანი შეიძლება ნორმალურად ჩაითვალოს? ან და იმისთვის, რომ კაცობრიობას ჯანსაღი ნაწილი მეტად იყოს დაცული, ნუ თუ შეიძლება ვინმემ გაამართლოს შიდსით დაავადებულების სიცოცხლის მოსწრაფება. განა შეიძლება ბედნიერი იყოს ის ოჯახი, სადაც აბორტი კეთდება და უსუსური პატარა არსებების უხთოდ დაჩეხილი სხეულების აჩრდილები დადიან. და როგორი საშინელებაა იმის წარმოდგენაც კი, რომ ყოველ წელს არაოფიციალური მონაცემებით მილიონამდე აბორტი კეთდება საქართველოში და ამის შემჩერებელი ჯერჯერობით არავინ არის. შეიძლება ოჯახი იყოს ბედნიერი, სადაც სუროგატი დედის მიერ დაბადებული ბავშვი იზრდება, ეს პატარა ხომ თავიდანვე გაწირეს უსიყვარულობისათვის, მიუსაფრობისა და მარტოობისათვის. იგი კეთილდღეობაშიც კი რომ გაიზარდოს, მუცლად ყოფნის პერიოდის ამ სიმძიმეს ვერაფრით შეცვლის და ეს აუცილებლად იჩენს თავს ზრდასრულ ასაკში. პრობლემატურნი იქნებიან ის ბავშვებიც, რომლებიც ხელოვნური განაყოფიერებით დაიბადნენ და მათი სიცოცხლე მრავალი ემბრიონის განადგურების შედეგად განვითარდა. ის რომ კაცთა მოდგმას არ შეუქმნია ოკეანე, ხმელეთი, ციური სხეულები და ბალახიც კი, აღარაფერს ვამბობ ადამიანებზე, ცხადზე ცხადია, აქამდე მხოლოდ ბიოლოგიურად საინტერესო ქიმიკატები, მაგალითად ამინომჟავები მიიღეს, შეჯვარდა და შეაერთეს სიცოცხლის უკვე არსებული ფორმები და სხვა არაფერი. ხოლო თუ ჩვენ არ მოგვიტანია სიცოცხლე ამ წუთისოფელში, რა უფლება გვაქვს მოვინდომოთ ბატონობა მასზე? რატომ ვისაკუთრებთ მას, რაც ჩვენი არ არის? ფაქტია ისიც, რომ მიუხედავად მეცნიერულ-ტექნიკური დიდი წინსვლისა, არ შეგვიძლია თავი დავაღწიოთ სიკვდილს. რატომ? ჩვენ ხომ ყოვლისშემძლენი ვართ. სინამდვილე კი სხვა არის. უფალი ეუბნება მოსეს: მე ვკლავ და მე ვაცოცხლებ. იობის წიგნშიც იგივე აზრია: სიცოცხლე უფალმა მომცა, უფალმა წაიღო. ამიტომ არავითარი უფლება არ გვაქვს ხელვყოთ უფლის ეს წყალობა და ვინც ამას აკეთებს და არ შეინანებს დაისჯება. მიუხედავად უამრავი პრობლემისა, კარგი ოჯახები მაინც მრავლად არის საქართველოში, რაც ქვეყნის გადარჩენის გარანტიაა. მე მინდა დავლოცო ჩვენ სამშობლოში და მის ფარგლებგარეთ მცხოვრები ყველა ქართველი ოჯახი. ასევე ვლოცავ ჩვენი ქვეყნის მკვიდრ სხვა ეროვნების წარმომადგენელთა ოჯახებსაც და ყველას გისურვებ მთვისსადნო გზით სვლას, უფლის შიშითა და სიყვარულით ცხოვრებას, რათა იხაროთ ორსავ სოფელსა შინა. ამასთან ვითვალისწინებთ რა იმ მართლმადიდებელი ადამიანების დამსახურებას, რომელთაც ბოლო 20 წლის მანძილზე ეკონომიურად მძიმე მდგომარეობის მიუხედავად, ჩვენ სამწყსოს 4 და მეტი შვილი შესძინეს, მივიღეთ გადაწყვეტილება, ასეთი მშობლები და შვილები განსაკუთრებულად შევავედროთ უფალს და პატრიარქის სიგელით დავაჯილდოვოთ. მრავალშვილიანობა უდიდესი სიკეთეა, რომელიც წარმავალი სიმდიდრეს შეედრება დედმამიშვილების გვერდზე დგომას და სიყვარულს, რაც ასე სჭირდება ადამიანს ჩვენს მეტად რთულ დროში. თვითონვე მშობლებიც უდიდეს ენერგიას იღებენ მათგან, რადგან თითოეული შვილი ცალკე აღებული საოცარი სამყაროა. მრავალშვილიანობა იმითაც არის ფრიად სასურველი, რომ ბავშვი პატარაობიდანვე სწავლობს ეგოიზმის დაძლევას, სხვაზე მზრუნველობას და მშობლებისგან მომდინარე სიყვარულის სხვისთვის განაწილებას. ვისაც სამი ან მეტი ბავშვი ჰყავს, კარგად იცის, ხშირად როგორ უჭირს პირველ შვილს ახლად დაბადებულ მეორე შვილთან შეგუება და სულ ეძებს დროს, რაითამი ავნოს მას. მესამე პატარის შემატებას პირველი უფრო ადვილად იტანს, მეორე კი უფრო მეტად განიცდის, მაგრამ ეს ისე არა, როგორც პირველ შვილს უმძიმდება თავიდან. მეოთხე ბავშვის დაბადება უკვე აწონასწორებს ყველაფერს და ასე შემდეგ. ანუ შვილთა სიმრავლე მათი სწორად აღზრდის ერთ-ერთი გარანტიაა, რადგან ასეთ გარემოში მეზე ორიენტირებული სულისკვეთება სიყვარულის განმრავლებითა და გაცემით იცვლება და თუ ამას სწორი აღზრდაც დაემატება, მივიღებთ იმ მდგომარეობას, რაზეც ბიბლია ბრძანებს, ქალი შვილთა სიმრავლით ცხონდებაო. ამ საქმეში მთავარი როლი და პასუხისმგებლობა დედას ეკისრება. მიუხედავად იმისა, რომ გოგონები ხშირად ფსევდოკულტურითა და ცრუ თავისუფლებით არიან გატაცებულნი, როდესაც დედები ხდებიან, მათში სხვა გრძნობები იღვიძებს, სხვა აზროვნება უყალიბდებათ, რადგან სწორედ ისინი ხდებიან სიყვარულით მსახურების მთავარი მოქმედნი და ეს იწვევს სწორედ შინაგან ფერიცვალებას. ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ მეუღლეებმა, რომელთაც საკუთარი შვილი არ ჰყავთ, ეს ტრაგედიად არ უნდა მიიჩნიონ. მთავარია მათი ერთად ცხოვრება სასუფეველის დამკვიდრების მომზადებად იქცეს. სასურველია ბავშვის აყვანაც, ეს დიდი მადლია და ამ შემთხვევაში მათ ეკლესიაში საგანგებო ლოცვა ეკითხებათ. ამქვეყნიური ჩვენი ყოფა დროებითია და მწრაფმავალი. დრო კი რომელშიც ვცხოვრობთ წრიულია, განმეორებადი. ამავე დროს სწორხაზოვანი, მიემართება დასაწყისიდან დასასრულისკენ. ამასთან სხვადასხვა ქმნილებისათვის ყოფნის ხანგრძლივობა სხვადასხვანაირია. ზოგისათვის რამდენიმე საათი, ზოგისთვის რამდენიმე დღე, სხვისთვის წლები, საუკუნეები და საერთოდ ათასწლეულები. სამყარო და დრო ერთდროულად გაჩნდა, აი როგორ მიმართავს ნეტარი ავგუსტინე უფალს. შენ ხარ დროის შემოქმედი, არ არსებობს დრო შენი თანამარადისი, რომ იყოს რადგან შენ წარუვალი ხარ, ხოლო დრო და წარუვალი იყოს, დროს აღარ იქნებოდა იგი. სამოთხეში ყოფნის პერიოდს მამები წმინდა დროდ მოიხსენიებენ. იგი სხვა სახისა იყო და იქ არც ადამი, არც ევა არ ექვემდებარებოდნენ მის მდინარებას. ის დრო კი, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, დადგა ცოდვით დაცემის შემდეგ. პირველი ადამიანები მოაკლდნენ და ცხოვრების ხის ნაყოფს, ანუ უფალთან ურთიერთობის შესაძლებლობას, დაკნიდნენ. მათი აზროვნების წესიც შეიცვალა და მიწიერი ყოფით შემოიფარგლა, თუმცა ლტოლვა სამოთხისა და ღვთისკენ კვლავ დარჩათ. ამიტომაც ადამიანი გაორდა მისი ამქვეყნიური დროც, ლიტურგიკული დროით იგი კვლავ უკავშირდება ღმერთს, ხოლო ყოფითი დრო მოიცავს ცხოვრებას, ცხოვრების იმ ნაწილს, რაზეც ბიბლიაში წერია, ამაოება ამაოებათა და ყოველივე ამაო არს. დროის გაყოფა ყველაზე რეალური სახით მოხდა პირველი მსხვერპლშეწირვის შემდეგ, როდესაც კაენმა უფლის ძღვენი ამპარტავნების სულით გაიღო, ხოლო აბელმა გულწრფელი უშურველი სიყვარულით. კაენის შური შუქში გადაიზარდა, აბელის მოკლით კი მასში მიწიერი და ეგოისტური სული იმდენად გაძლიერდა, რომ ღვთის პირისაგან თავისი ნებით საბოლოოდ მიეფარა და აღარ უნდოდა უფალთან ურთიერთობა. ამით დასრულდა მისი ლიტურგიკული დროც, რამაც მხოლოდ მიწიერი ყოფის სურვილი გაუღვივა და გამოიწვია სიკვდილისადმი ძრწოლა, ანუ შემოქმედთან შეხვედრის შიში. ზოგადად ასეთივე დამოკიდებულება აქვთ იმ ადამიანებსაც, რომლებიც ღვთის საწინააღმდეგოდ ცხოვრობენ. აბელს კი მართალია ამქვეყნიური ყოფა წაერთვა, მაგრამ მისი ლიტურგიკული დრო მომავალი მარადიული ნეტარი ცხოვრების საწყისად იქცა. დედამიწაზე კი მისი გზა სეითმა, მისმა და მისმა მოდგმამ გააგრძელეს. რას ნიშნავს ჩვენთვის ქრისტიანთათვის ლიტურგიკული დროის ცხოვრება? თავიდანვე უნდა აღვნიშნოთ, რომ თუ კარგად დავუკვირდებით, წუთი სოფელში აწმყო ფაქტიურად არ არსებობს. ის რასაც აწმყოს ვარქმევთ, იმ წამსვე იქცევა წარსულად. ასე რომ ჩვენ წარსულსა და მომავალს შორის ვიმყოფებით. მარადისობაში კი მუდმივი აწმყოა, იქ წარსული და მომავალი არ არსებობს. და თუ გვსურს სწორად ვიცხოვროთ, უნდა ვიცხოვროთ ისე, რომ ჩვენს წარმავალ დროში მარადიულობა შემოვიყვანოთ და დრო-მოძრავ მარადისობად ვაქციოთ. ეს საიდუმლო ეკლესიაში აღესრულება, ამიტომაც კარგავს აქ დრო თავის ძირითად ფიზიკურ თვისებებს, შეუქცევადობას და სწორხაზოვნებას, რაც საეკლესიო დღესასწაულთა განმეორადობით, წრიული მდინარებითა და მათი განმაახლებელი მოქმედებითაა განპირობებული. ჩვენ აქ მუდმივად ვხვდებით თანამონაწილე სამყაროს შექმნისა და მამამთავართა და წინასწარმეტყველთა ეპოქის მაცხოვრე და მისი მოწაფეების წმინდანების ცხოვრებას, საერთოდ ადამიანისა და სამყაროს ხსნის შესახებ საღვთო განგებულების ისტორიისა. ყოველ დღეს თავისი დატვირთვა აქვს. კვირა საღვთისმსახურო ციკლის ცენტრს, ქრისტეს ადგომას წარმოადგენს. ორშაბათი ზოგადად ანგელოზთა დღეა. სამშაბათი წმინდა იოანე ნათლისმცემლისა, ოთხშაბათი ჯვრის, ხუთშაბათი წმინდა ნიკოლოზის, პარასკევი ჯვარცმის, შაბათი კი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა და წმინდათა მოციქულების. წლის ციკლის ფორმირებაც ყოველ რიგში ადგომას უკავშირდება და მას პასექის დღესასწაული განაპირობებს. ამასთან არის უძრავი და მოძრავი უმნიშვნელოვანესი დღეები, რომლებიც უფლის, ღვთისმშობლის, ზეციურ ძალთა, მოციქულთა და წმინდანების სახელს უკავშირდება. აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გარდა ეკლესიური ცხოვრებისა, ლიტურგიკული დროის ცხოვრება ნიშნავს ყოველდღიური ყოფის ისეთ წარმართვას, რომ ადამიანის გული და გონება მუდმივად იყოს ღმერთთან კავშირში. ეს კი გულისხმობს გაცნობიერებას იმისას, თუ რა არის უფლის შეწევნა. ჩვენ ვერ შევძლებდით ვერც სუნთქვას, ვერც სიარულს, ვერც აზროვნებას და რაიმე საქმის გაკეთებას გარშემომყოფთა საერთოდ სამყაროს აღქმას, ვერ მოვიპოვებდით სიკეთეს, საკვებს, ჩასაცმელს, საცხოვრებელს, ვერ შევქმნიდით კულტურას, ვერც მეცნიერულ აღმოჩენებს გავაკეთებდით. ანუ უნდა დავინახოთ, რომ ყოველივე უფლის ნებით მოგვეცა, რათა გარემო უკეთესი გავხადოთ. ღვთის მადლიერნი და მისი თანაშემოქმედნი გავხდეთ და არა მოწინააღმდეგენი, თუმცა არჩევანი ჩვენი გასაკეთებელია. თუ მაგალითად შენ პედაგოგი ხარ და მოსწავლეებს ზრდი იმ სულისკვეთებით, რომ იყვნენ სამშობლოს ერთგული შვილები, უყვარდეთ ღმერთი და ერთმანეთი, საერთოდ მოყვასი, ასწავლი შურის დაძლევას, წყენის დავიწყებას და ადვილად შერიგებას, გასასწრენში მყოფთადმი დახმარებას, უფროსებისადმი პატივისცემას, ბუნებას, ბუნების, შრომის, წიგნების კითხვას, ღრმა აზროვნების სიყვარულს და შენც თუ ასევე ცხოვრობ, მაშინ შენი ამქვეყნიური ყოფა მარადიულობა და მარადიულობით არის გამსჭვალული, რადგან ეგოიზმისგან თავისუფალ ღვთისადნო აზროვნებას ამკვიდრებ. თუ შენ დამლაგებელი ხარ და ყოველ დღე პატიოსნად და სიყვარულით აკეთებ შენ საქმეს, არ აგვიანებ სამსახურში, ეხმარები მოყვასს, მადლობ ღმერთს არსობის პურისათვის, არ ივიწყებ სულიერ ცხოვრებას და უფლის მცნებებს, შინ და გარეთ კეთილი დამოკიდებულებების დამკვიდრებას უწყობ ხელს, შენ ლიტურგიკული დროით ცხოვრობ. თუ დიასახლისი ხარ და შვილებზე ზრუნვას გირჩევნია, სამსახური გქონდეს მხოლოდ იმიტომ, რომ უკეთესად გაერთო. თუ შენ არაფერს ერიდები, რათა კომფორტული ცხოვრება მოიწყო და არ გადარდებს ამისთვის სხვისი მსხვერპლად გაწირვა. თუ შენ აბორტით ან სხვა თანამედროვე საშუალებებით ახდენ ოჯახის დაგეგმარებას, ეგოისტურად ზრდი შვილებს, არ ასწავლი მათ მოწყალების გაცემას და გაჭირვებულისადმი თანადგომას, არ ასწავლი მეგობრობას, სიმართლის სიყვარულს, ერთგულებას, კაენის სულს ვერ მოიცილებ და მისი ხვედრის თანაზიარი გახდები. ურთიერთსიმძიმე იტვირთე და ესრედ აღასრულეს ჯული იგი ქრისტესი, ბრძანებს მოციქული. ფიზიკურ და მატერიალურ დახმარებასთან ერთად. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვთ ლოცვით შეწევნას და ეს მუდამ უნდა გვახსოვდეს. მინდა შეგახსენოთ ანტონი სუროჟელის მიერ მოთხრობილი ერთი ამბავი. იყო ახალგაზრდა მოძღვარი, რომელსაც სხვისი ცოდვებით დანახვის უნარი მიეცა. და როცა ერთხელ მასთან მეტად მძიმე ცოდვით სავსე ადამიანი მივიდა აღსარებისთვის, არ მიიღო. თუმცა მალე სინდისმა შეაწუხა და ამის შესახებ გამოცდილ ბერს უამბო. მოლ უსაყვედურა, როგორ გააბრუნე, ის ხომ სინანულით მოვიდა და შენ იყავი მისი ბოლო იმედი. ახალგაზრდა მოძღვარი ისე შეწუხდა, ღმერთს თხოვდა, ნათელხილვის უნარი აღარ ჰქონოდა. გულწრფელი სინანულისთვის უფალმა მას თანალმობის მადლი მიანიჭა. და აი ერთხელად, როდესაც მას მეტად მძიმე ხასიათის სახლის მეპატრონესთან მოუწია ღამის გათენება, იგი აღარ დაბრკოლდა მისი ცოდვების გამო, არამედ ერთ კუთხეში გულმხურვალედ დაიწყო ლოცვა მეპატრონისათვის და მის დანაშაულებებს ამბობდა. მასპინძელი სასულიერო პირით ლოცვით დაინტერესდა და ჩუმად დაუგდო ყური. იგი გაოგნებული ისმენდა თავისი ცოდვების შესახებ ახალგაზრდა მოძღვრის მთისადმი ვედრებას და ამან იმდენად შეძრა, რომ იმ დღიდან სრულიად განსხვავებული ცხოვრება დაიწყო. ასეთი მაგალითები მის ცხოვრებაში მრავლად იყო და როცა ეკითხებოდნენ, როგორ ახერხებდა ადამიანების მოქცევას, მოძღვარი პასუხობდა: როდესაც ჩემთან მოდის ცოდვით დამძიმებული პიროვნება, რომელიც ვერ ხედავს თავის დანაშაულს და სინანული არ აქვს, ვცდილობ სულიერად მის შინაგან სამყაროს ჩავწვდე და იმ აზრით, რომ ჩვენ ვართ ხორცნი ხორცთაგანი და სისხლი სისხლთაგანი ერთმანეთისა, ვიწყებ სინანულით ლოცვა-ვედრებას მისი და ჩემი, ანუ ჩვენი ცოდვებისათვის და ეს ადამიანიც ღვთის მადლით თანდათან იწყებს შემოbrunებას. ღმერთმა ჩვენც მოგვცეს ძალა ამგვარი წესით ცხოვრებისა. მე იმედი მაქვს, რომ მიუხედავად ჩვენს წინაშე არსებული მრავალი დიდი პრობლემისა, საქართველო გაუძლებს დროის გამოცდას და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეოხებით ღვთის მადიდებელი სული მუდამ იზეიმებს ჩვენ ქვეყანაში. ქრისტეს ეკლესიის სამწყსო დღეს მოიწია დროის სისრულე. მოავლინა ღმერთმა თავისი ძე, რათა ჩვენც მიგვეღო ძეობა. ასე რომ მონანი კი აღარა ხართ, არამედ ძენი ხართ, ხოლო თუ ძენი ხართ, მემკვიდრენიცა ხართ ღვთის მიერ. მაშ გიხაროდეთ ჩემო საყვარელო სულიერო შვილებო, ქართველებო, აფხაზებო, ოსებო, ბერძნებო, რუსებო, იეზიდებო, უდინნო, სომეხნო, აზერბაიჯანელნო, ყოველნო შვილნო საქართველოს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიისა. გიხაროდეთ ყოველნო ღვთის მოყვარენო. დღეს დავითის ქალაქში დაიბადა ჩვენი მაცხოვარი, რომელიც არის ქრისტე უფალი. თქვენი ერთგულების ნიშნად ანთებული სანთლებით შევხვდეთ მას და იმედითა და სიყვარულით მივეგებოთ. მარად თქვენთვის მლოცველი ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი, ქრისტეს შობა, 2013-2014 წლები. სადღესასწაულო მსახურების დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა მრევლს ქადაგებით მიმართა და სრულიად საქართველოს ქრისტეს შობის დღესასწაული მიულოცა. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არის ღმერთი. დღეს საქართველოს მრავალ სახლში ფანჯარაში ენთო სანთელი, რითაც ჩვენ ვიწვევდით ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას და მართალ იოსებს, რომ ჩვენთან, ჩვენ სახლებში, ჩვენს გულებში დაბადებულიყო უფალი ჩვენი იესო ქრისტე. დღეს ის დღეა, როცა იშვა უფალი ჩვენი იესო ქრისტე და ზეციური ძალნი, ანგელოზები გალობდნენ. დიდება მაღალთა შინა ღმერთთა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის საფრთხოება. დღეს არის განსაკუთრებული დღე, შობა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა, როგორც ამბობს ერთ-ერთი საგალობელი, მოზრიკა ცანი და ციდან გარდა მოვიდა უფალი ჩვენი მაცხოვარი. აი ეს საგალობელი, დიდება მაღალთა შინა ღმერთთა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება, ეს არის ყოველი ადამიანის ცხოვრების პროგრამა. ეს არის ის გზა, რომელიც მიყვანს ადამიანს სასუფეველში. თუ ჩვენ ვადიდებთ მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანაზე დაისადგურებს მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ დროს, როცა ეგოიზმი ძალიან ძლიერია მსოფლიოში, ადამიანებში, როცა ადამიანი ფიქრობს მხოლოდ თავისი თავისთვის. მრავალი ადამიანია, მრავალი ოჯახია, რომ ადამიანის გულში ვერ ეტევა, ოჯახის წევრებიც კი ვერ ეტევიან. ვის ფიქრობს მხოლოდ თავისი თავისთვის და თავისი კეთილდღეობისათვის. მაგრამ არიან ადამიანები, რომელთა გულში არის არა მარტო ოჯახი, არა მარტო თავისი სამშობლო, არამედ მთელი სამყარო. და ეს საფუძველი ამისი არის სიყვარული. მე მახსენდება ერთ ჯგუფი იყო, ბავშვების ჯგუფი და მე ვკითხე მათ, როგორ წარმოგიდგენიათ, მეთქი, ღმერთი. და ერთმა მიპასუხა, ღმერთიო ისეთი პატარაო, რომ ჩემს გულში ეტევაო, მაგრამ ამავე დროს ისეთი დიდია, რომ მთელი სამყარო არის პატარა მისთვის. აი ასეთი შედარება გააკეთა, ასეთი ბრძნული სიტყვა თქვა. დღეს ჩვენ შევთხოვთ უფალს, ჩვენ უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს, რომ იშვას ყოველი ადამიანის გულში. დიდი ფიზიოლოგი პავლოვი ამბობდა, რომ ადამიანს გააჩნია ორი გონებაო, მცირე და დიდიო. მცირე არის ჩვენი ტვინი, ჩვენი გონება და გული არის დიდი გონება. აი აქ გულშია ის დიდი სასახლე, სადაც უნდა ბრძანდებოდეს უფალი. უფალი არ იქნება ისეთ გულში, სადაც შურია, სადაც მტრობა, სადაც ღვარძლია. უფალი არის შედის იმ გულში, სადაც სიწმინდეა, სადაც სისუფთავეა. ერთ-ერთ ეპისტოლეში. მე მაქვს ასეთი მოთხრობა, ეს იყო ასეთი დიდი მქადაგებელი მამა ანტონი სუროჟელი, მიტროპოლიტი. მას აქვს ასეთი მოთხრობა, რომ ერთ ტაძარში წირვა სრულდებოდა და წირვის შემდეგ რჩებოდა ადამიანი, მამაკაცი, რომელიც უყურებდა მაცხოვრის ხატს. დაჯდებოდა და საათობით უყურებდა ხატს. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, მერე მოძღვარი მივიდა მასთან და ეკითხება, ლოცულობ ხო? არაო. აბა მაშ რას აკეთებო? მხატვრობას სწავლობ ხო? არაო. და მაშ რატომ ზინხარო და? მე მას უყურებო, ის მე მიყურებსო და ჩვენ ერთად კარგათა ვართო. აი დღეს მაცხოვარი ახლადშობილი უფალი ჩვენი იესო ქრისტე გვიყურებს ჩვენ, ჩვენ უყურებთ მას და ჩვენ ერთად კარგათა ვართ. კარგად გამყოფოთ მამა ზეციერმა აწრა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ამინ. იხარეთ ორსავე სოფელსა შინა ამინ. ჩვენთან ერთად, ჩვენთან ერთად უწმინდეს. დღეს მორწმუნეთათვის 40 დღიანი მარხვა დასრულდა. დღესასწაულის შემდეგ მომდევნო ორი კვირა მსგებსია. და ეს რომ წყევსებმა გაიგეს, მივიდნენ და თაყვანისცეს..